პარტნიორის დაბრუნება ხსნის არმია და ჰუმანიტარული კავშირი ძველი ურთიერთობის აღდგენის პროცესში, აქცია კათარზისში. შეშიმო პირთა უფლებების მხარდასაჭერად ევროკავშირის პროექტის შეჯამება, რა რეკომენდაციები მზადდება სახელისუფლო დონეზე განსახილველად. გახდი მოქალაქე მოსწავლეებში სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებისთვის 14 თებერვალს ოლიმპიადის მეორე ტურია. Კათარზისის ყველაზე პატარა ბენეფიციარების თბილად გამოზამთრებაზე ხსნის არმია მიზრუნა. მრავაშვილიან ოჯახში მცხოვრებმა დაახლოებით 60 მოზარდმა მათგან თბილი ქურთუკი საჩუქრად მიიღო. მრავაშვილიანი ოჯახები, რომლებიც წლების განმავლობაში კათარზისის ბენეფიციარებად ირიცხებიან, მათთვის გაწეულ დახმარებას მადლიერებით შეხვდნენ. მადლობა ხსნის არმიას და ბატონ მერა. ვარ მრავალშვილიანი დედა, ხუთი შვილის დედა, სოციალურად გაუცველი, კათარზისის ბენეფიციარი. მადლობელი ვარ ხსნის არმიას, რომ დაეხმარნენ ჩვენ ბავშვებს და ეს ზამთრის ცივი დღეები თბილად უნდა გაატარონ და მართლაც ასე იქნება. და რა ვიცი, ყველანაირად დიდ მადლობას მოახსენებ კათარზისსაც და ყველა იმ პირებს, ვინც ჩვენ გვერდით გვიდგას და გვეხმარება ასეთ დღეში მყოფ ადამიანებს. საქველმოქმედო ორგანიზაცია ხსნის არმიისა და კათარზისის ურთიერთობას მრავალწლიანი ისტორია აქვს. ჰუმანიტარულ კავშირში ამ ხნის განმავლობაში განხორციელებულ არაერთ აქციას იხსენებენ. ძველი პარტნიორი კათარზისში ამჯერად მორიგი საქველმოქმედო აქციის ფარგლებში გამოჩნდა. გავაკეთეთ ერთობლივი აქცია კათარზისთან ერთად და ჩამოუტანეთ ბავშვებს თბილი ქურთუკები, რითაც მათ ჩვენ უკვე დიდი ხანია თანამშრომლობთ კათარზისთან. ბატონი მერაბი არის ღირსეული ქართველი, ღირსეული მოქალაქე და მისაბაძია მისი სიკეთე, რასაც ის აკეთებს, ცდილობს გაულამაზოს ცხოვრება ძალიან ბევრ ადამიანს და ჩვენც, როგორც ხსნის არმია, შეძლებს და გვარავთ, ცდილობთ, რომ დავეხმაროთ, გვერდით დაუდგეთ და ერთად გავაკეთოთ სიკეთე. კათარზისის წევრი სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ოჯახების შვილების უკეთეს პირობებში გამოსაზამთრებლად ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს უკვე მეორე აქციაა. რამდენიმე კვირის წინ მათ შეშა გადასცეს, რომელიც ჰუმანიტარულ კავშირისთვის ჯორჯიან მარგანეზის შემოწირულობა იყო. კათარზისის ადმინისტრაცია, რომელიც კომპლექსურ სოციალურ პროგრამას ახორციელებს თავისი ბენეფიციარებისთვის, ქველმოქმედ ფიზიკურ და იურიდიულ პირებთან ურთიერთობის საშუალებით მათ პირობების გაუმჯობესებაში მნიშვნელოვნად უწყობს ხელს. ეს შედგა ჩვენი პროექტი ერთობლივი კათარზისის და ხსნის არმიის, რომლებიც დაკვირდნენ პატარებისთვის თბილ ქურთუკებს და ფეხსაცმელებს და ხედავთ თქვენც, რომ ძალიან გახარებულები არიან და მადლობა მათ და კიდევ წინასწარ აი ჩვენ ბენეფიციარების სახელით კიდევ ერთხელ მადლობა. ესენი ჩვენ გვერდით არიან და მუდამ გვაქვს ჩვენი ხსნის არმიის იმედი. ჩამოვიდანდა ჩვენი ძველი პარტნიორი ხსნის არმია, რომელიც გარკვეული წლების მანძილზე, როცა ჩვენ ძალიან გვიჭირდა, გვეხმარებოდა სასურსათო პროდუქტებით. ჩვენ მათთან აღვადგინეთ კავშირი. მიხარია ის, რომ ბატონი ბესო, რომელიც ხელმძღვანელობს ამ საქველმოქმედო ორგანიზაციას, წარმოშობით ზესტაფონელია და არასდროს არ გვივიწყებს, ვაქცევს ძალიან დიდ ყურადღებას და დღევანდელი აქცია დასტურია იმისა, რომ მათ ყურადღებით ცენტრში ვყავარ. დღეს ჩამოიტანეს საკმაოდ ძვირადღირებული მამა გოგონების და ვაჟების ქურთუკები, რომლებსაც გადავცემთ ჩვენ მრავალშვილიან ოჯახებს, მათ მშობლებს და ამით კიდევ ზამთრის პერიოდს გავუადვილებთ ამ პატარა ახალგაზრდებს.
შიშიმუ პირთა უფლებებისა და შესაძლებლობების მხარდასაჭერად და თვითმართველობის ორგანოების მუშაობაში მათი მონაწილეობის უზრუნველსაყოფად შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. პროექტი საქართველოს სამ რეგიონში მიმდინარეობდა. ორი წლის განმავლობაში შესწავლილი იქნა ყველა ის ძირითადი პრობლემური საკითხი, რომელიც შიშიმუ პირთა წინაშე დგას. პროექტის მიზანი აღმოჩენილი პრობლემების აღმოფხვრის ხელშეწყობა და ხელისუფლებისათვის შესაბამისი რეკომენდაციების წარდგენაა. პროექტი ევროკავშირისა და ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. ჩვენ ვეცადეთ გავგაკეთებინა როგორც შეფასება თვითონ სიტუაციის, ასევე პოლიტიკის ანალიზი, არსებული კანონმდებლობა, ჩატარდა ტრენინგები ამ პროექტის განმავლობაში, საჯარო დისკუსიები, სადაც მიმდინარეობდა მსჯელობა იმ თემებზე, რაც არის პრობლემატური და სწორედ ის, რომ ადგილობრივი თვითმმართველობა არის ვალდებული უზრუნველყოს ადაპტირებული გარემო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის. ადგილობრივი მუნიციპალიტეტის სერვისებში რამდენად არის გათვალისწინებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საჭიროებები. ისინი როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის კონკრეტული მოქალაქეები, რომლებიც სარგებლობენ აბსოლუტურად ყველა სერვისით, უნდა ისარგებლონ, არის თუ არა მათთვის განკუთვნილი და ზოგადად მუნიციპალიტეტის, ესე ვთქვათ, მოხელეები პოლიტიკის შედგენის პროცესში ითვალისწინებენ თუ არა მათ საჭიროებებს. აი ამ ნაწილში სერიოზული პრობლემები აქვს თითქმის ყველა სამიზნე მუნიციპალიტეტს. 2016 წელი პირდაპირ ვიტყვი ექნება გარდამტეხი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის თანაბარი შესაძლებლობის უზრუნველყოფის მიმართულებით, რადგანაც ჩვენ უკვე ვიწყებთ ადაპტირების სამწლიანი სამოქმედო გეგმის განხორციელებას, რომლის ფარგლებში 315 ობიექტის ადაპტირება გულისხმობა უნივერსალური დაპროექტების პრინციპით. ბიუჯეტიდან გამოყოფილია 14 მილიონი ლარი, გარდა ამისა წელს მოხდება 200-მდე ადაპტირებული საზოგადოებრივი ტრანსპორტის შემოყვანა ჩვენს ქალაქში და გარდა ამისა აუცილებლად გაძლიერდება სოციალური მიმართულების პროგრამებიც. სამოქალაქო განათლების ოლიმპიადის მეორე ტური 14 თებერვალს იწყება. პირველი ტურისგან განსხვავებით ოლიმპიადის მეორე ეტაპი თბილისის და რეგიონების სპეციალურად შერჩეულ სკოლებში მოეწყობა და მასში 2000 მოსწავლე ჩაერთვება. როგორც ვიცით, სამოქალაქო განათლების ოლიმპიადის პირველი ტური ნოემბერში კომპიუტერული სისტემით ჩატარდა და მასში 26000 ბავშვი იღებდა მონაწილეობას. მეორე ტურში მოსწავლეები ტესტებზე წერილობით იმუშავებენ. როგორ ემზადებიან მუნიციპალიტეტის კერძო და საჯარო სკოლები აღნიშნული ოლიმპიადის წარმატებით ჩატარებისთვის? როგორც ვიცით, რესურს ცენტრის ბაზაზე თითქმის ერთი თვეა სამოქალაქო განათლების კლუბი ფუნქციონირებს, რომელშიც მოსწავლეები შესაბამის განათლებას იღებენ. რესურს ცენტრის ბაზაზე ამ საკითხით დაინტერესებული ბავშვები აი იყრიბებიან ჩვენთან, აქ იწყება დებატები, მოვიწვიეთ სხვადასხვა სპეციალისტები, რომელმაც სხვადასხვა თემაზე წაუკითხა ლექციები და ამით ძალიან აიმაღლეს ბავშვებმა განათლება სამოქალაქო განათლების სფეროში. ეხლა მარე არის სამოქალაქო განათლების ოლიმპიადის მეორე ტური და უპრეცედენტო რაოდენობის ბავშვებმა გადალახეს პირველ ტურში ბარიერი. სემინარი იყო ჩატარებული თვითმმართველობის საკითხებზე, განიხილა როგორც ადგილობრივი ზესტაფონის თვითმმართველობა, აგრეთვე სკოლაში არსებული თვითმმართველობები. მე ხარს ვუჭერ ასეთი პროექტის ამ პროექტის აგრძელებას, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის არის გამიზნული მოსწავლე ახალგაზრდობისთვის, იმიტომ რომ შემდეგ ზესტაფონი ვასახელოთ სამოქალაქო ოლიმპიადის მეორე ტურში. თვითონ ამ ლექცია სემინარის მსვლელობისას კითხვები გაჩნდა, ამომწვირვალი პასუხი გაცა სემინარის ჩამწერებელმა რესურს ცენტრის უფროსმა. რესურს ცენტრმა წახალისების მიზნით ასევე ოლიმპიადის პირველ ტურში გამარჯვებული მონაწილეები საჩუქრებით დააჯილდოვა.